აფხაზეთი მე ვარ. ამ სახელწოდებით გაიმართა საღამო მთაწმინდის პარკის ამფითეატრში, რომელიც ორგანიზაცია თაობა 21 საქართველოს მიერ იყო ორგანიზებული. ღონისძიებაში თბილისის სხვადასხვა კოლეჯის, სკოლის მოსწავლეები მონაწილეობდნენ. პროექტის ფარგლებში არაერთი აქტივობა ეწყობა, რომელსაც ორგანიზაციის მშვიდობის ელჩი ქალბატონები ახორციელებენ და მიმართულია სამშვიდობო პოლიტიკისა და ახალგაზრდებში ცნობიერების ამაღლებისკენ. პროექტის მიზანია, რომ მომავალმა თაობამ გაიცნოს ეს ადამიანები, ჩვენი აფხაზეთის გმირი მეომრები, მათგან აიღოს გმირობის მაგალითი, პატრიოტიზმი, სამშობლოს სიყვარულის, იმიტომ რომ ეს ადამიანები ნამდვილად იმსახურებენ, ჩვენი მეომრები ნამდვილად იმსახურებენ ჩვენი საზოგადოების მხრიდან დაფასებას, ნამდვილად იმსახურებენ მადლობას თავდადებისთვის, რომ ჩვენ მათ უთხრათ ეს სიტყვები. გვინდა რომ ჩვენს მეგობრებს, ჩვენს აფხაზ მეგობრებს, ჩვენს აფხაზ ძმებს ვუთხრათ, რომ ჩვენ ისინი ძალიან გვიყვარს. დღევანდელი საღამო ერთგვარი შეჯამებაა ჩვენი 4 ფილმის და გვინდოდა რომ ცნობიერების ამაღლებისთვის ახალგაზრდები მეტად ჩართული იყვნენ. ჩვენ გვინდა რომ ჩვენი პროექტი კიდევ უფრო გაიზარდოს, უფრო მეტი ადამიანი ჩაერთოს და მეტმა ახალგაზრდამ გაიგოს რა ხდებოდა წინა საუკუნის 90-იან წლებში ჩვენს მიწაზე, რომელიც ჩვენია და ძალიან მალე გვინდა რომ ისევ იქ დავბრუნდეთ. გვინდა რომ მესიჯის სახით გადავცეთ მომავალ თაობას ჩვენი გმირების თავდადება და ჩვენ მშვიდობის სახით ქალიყო ყოველთვის ძლიერების სიმბოლოა, თავგანწირვის სიმბოლოა და მინდა რომ მშვიდობის სახით, ანუ მშვიდობის ელჩის სახით ჩვენ მომავალ თაობამდე მივიტანოთ ჩვენი გმირების თავგანწირვა, თავდადება. კინოსახლში დოკუმენტური ფილმის აფხაზეთი მე ვარ მე-6 ნაწილის პრემიერა გაიმართა. ფილმში მონაწილეობენ აფხაზეთის ომში მონაწილე ექიმები. დოკუმენტური ფილმის სიუჟეტი და ისტორიები ხაზს უსვამს ერთ მნიშვნელოვან მოვლენას, რომ ქართველი ექიმები იბრძოდნენ კონფლიქტში ჩართული ორივე მხარის წარმომადგენელთა სიცოცხლის გადასარჩენად. ამ ფილმშია წარმოდგენილი ისტორიები, სადაც ჩვენი ექიმები, ქართველი ექიმები იბრძოდნენ როგორც ქართველი, ასევე აფხაზების სიცოცხლის გადასარჩენადაც. ეს სახალხო პროექტი აერთიანებს ყველა იმ ადამიანს, ვისაც უნდა რომ თავისი აგური დადოს ამ მშვიდობის ხიდის მშენებლობაში, რომელიც მშვიდობის ხიდიც ჩვენ ორი ხალხის, ქართველების და აფხაზების ასაშენებელია და ეს არის პრობლემა, რომელიც ჩვენმა მომავალმა თაობამ უნდა ახლოს მიიტანოს გულთან. აფხაზეთის ომისთვის რა შეიძლებოდა გამეკეთებინა იმ დროს, როდესაც მე ახალგაზრდა ვიყავ და ვთვლი რომ რაღაცა ბედისავით არის, რომ მე ამით ჩემი ვალი მოვიხადე ამ ფილმების გადაღებით. მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაღაცები დავიწყება შეძლება და არავითარ შემთხვევაში ამას მტვერი არ უნდა დაედოს, აი ამ საოცარ ამბებს რაც იქ ხდებოდა. იმ ვაჟკაცობას, იმ თავდადებას, რასაც ქართველი გმირები აკეთებდნენ.